ახლა კი ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენს ტრადიციულ ინტერნეტ რუბრიკას მივხედოთ, სადაც თქვენი ჩართულობა არის აუცილებელი. ამ კვირის დასაკომენტარებელი ფოტო კი ასეთ იყო, რომელსაც თქვენ ხედავთ ეკრანზე. მეტროსადგურ ახმეტელის თეატრის შესასვლელთან უამრავი ადამიანია შეკრებილი. ვნახოთ, რას წერენ ჩვენი მეგობრები. მაშასე დავიწყოთ. ლაბო, ისა უკაცრავად და ბოლო ვინ არის? ნუგო გვალია. ფოტომონტაჟი ეგ. ხალხი სპექტაკლზე მიდის თეატრში, თქვენ კიდე დიდი მ მიახატეთ სურათზე. გამყალბებლებო თქვენ. მარი მარიამი, ჩვენი დანელების თვითმიზანია ყოველდილით ახმეტელის მეტროში შესვლა. რა ის ევროკავშირი, მაგი მოიცდის. მთავარია მან შესვლა, დროულად მოვახერხო. გიორგი კანდელაკი, შავი კურტკით დგავარ მარჯვნივ. გიორგი ენუქიძე, ეს მეტრო მექსიკ-ამერიკის საზღვარს კვეთს თუ რატო უცდის ამდენი ხალხი? დათო თურმანიშვილი, სამსახურში მივდიო და სანამ რიგი მომიწია პენსიაში გავედი. ციური ნებიერიძე, ნეტა რა ის რიგია? მე რო ვფიქრობ, იგია? არა, ალბათ აგია, რაც არაში გვარგია. როსტომ, შიგნიდან გამოვსვლეს საკეისროთი თუ გამოიყვანენ, ისე არა მგონია. ინო მჭედლიშვილი, ეს კაცების შესასვლელია წერია მ, ქალების უკანა მხრიდან მოუარეთ. ალექსანდრე ხაჩიძე, ერთი ცუდი მოძრაობა და უკვე მამახარ. თემური სამუნაშვილი, ახმეტელიო ხალხო, ნუ მიაწყდებით სხვადასხვა გვარისები. ინგა სვანიძე, რადუნა თავად მეტრო იმდენი არიან, რომ მიაწვნენ ერთმანეთ სამ წუთში იქნებიან სამსახურებში. ნინიკო ნინო, დან ჰეტენი. თენგიზ ჩობანიძე, ვინც ხამ ძიმეწონიანი პარლამენტარი გეიჭედა, ალბათ შიგნით. ნუ ამაზე კომენტარია ლევან ლომინაშვილი. შენ თუ ინტრიგანი არა ხარ, პარლამენტარს მეტროში რა უნდა? ან გლდანში. ავთანდილ გურული, ბაბუის ტირილზე რომ მოსულიყო ამდენი ხალხი, ვალები გასტუმრებული გვექნებოდა. ამ კომენტარს წერს ენძელა ჩუბინიძე, არ დაგვპატიჟე და ისე როგორ მოვიდოდით. ახლა კიდე ავთანდილ გურულის პასუხი, თავიდან არ უხდიდით და ობა ცხადაია, ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობ, მიწაში ჩასვლაზეც ასეთი რიგია. რატი მოდებაძე, აქ გაიცნო ჩემმა მეგობარმა თავისი მომავალი საცოლე, ნიშნობაც ჰქონდათ, ბავშვსაც ელოდებიან და თითქმის ესკალატორთან არიან მისულები უკვე. სალო ჯანელიძე, რა დავწერ არ ვიცი და ნესვის ჯემის რეცეპტ შემოგთავაზებთ. კონიაკი ორი სუფრის კოზი, ნესვი დაჭრილი და გასუფთავებული, ერთი კგ შაქარი, ერთი კგ წყალი, ერთი ჭიკა. და დღეისათვის ბოლო კომენტარი, კვარა კვარადონა. არა, ქართველები მართლსასწაულები და ამოუცნობი ხალხი ვართ. მეტრო აყმეტელთან ჩავიდნენ ამდენი ხალხი და ნიკა არაბიძის შოუში ამოყვეს თავი. რა ვქნათ, ასეც ხდება ჩვენ მეგობრებო. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო და მომავალშიც ველოდებით თქვენგან ასეთ მხიარულ და სახალისო რეპრიზებს ამა თუ იმ თემაზე.